ახალციხის ადგილობრივ თვითმართველობაში საჯარო მოხელეთა თანამდებობების დასაკავებლად კონკურსი ცხადდება. ხვალიდან უკვე დაიდება შესაბამი საიტები და შესაბამი საინფორმაციო საშუალებები იქნება გამოცხადებული. როგორ დაკომპლექტდება საკონკურსო კომისია? იქნება უმცირესობა მუნიციპალური წარმომადგენლები, უმრავლესობა იქნება არამუნიციპალური წარმომადგენლები. რა ფორმით შეირჩევიან კონკურსში მონაწილე კანდიდატები? Პირველ რიგში იქნება ეს დოკუმენტაციის წარმოდგენა, იქიდან აირჩევა, ვინც შეიძლება შეესაბამებოდეს იმ ვაკანსიას და შემდეგ ეს პიროვნებები გავლენ უკვე ზეპირ გასაუბრებას. რა საკვალიფიკაციო მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდნენ მომავალი საჯარო მოხელეები? სპეციფიკური სამსახურების მიხედვით იქნება სხვადასხვა მოთხოვნები. და რატომ მოუხდა ახალციხის ადგილობრივ თვითმართველობას საკვალიფიკაციო მოთხოვნების გამარტივება? ბევრი რამის გათვალისწინება მოგვიწია და ფინალ გამომდინარე ცოტა შევარბილებ. Amde sva kitkhobs akhaltskhis munitsipalitetis sakrebulos tamzhdomare Oleksandroshvili pasukhobs. Uqurat Paraskevs 20 saatze samkhretis karipches qobelqvireul gadatsemashi qviris aktsenti.